საქართველოში 16 მილიარდ მეტრ კუბის მოცულობის გაზი აღმოაჩინეს. ლიცენზიანტი კომპანია Block Energy-ა. Informația საქართველოს ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს უფროსმა გიორგი ტატიშვილმა გადაცემა საქმის კურსის ეთერში გავრცელა. Საქართველოში ბუნებრივი აირის საბადოს არსებობას მნიშვნელოვან შენაძენად მიიჩნევს ეკონომისტი ბორის ჭიჭინაძე. Მისი თქმით, საქართველო გაზს ჯერ კიდევ 70-იანი წლებიდან მოიპოვებდა და ბევრისთვის უცნობია, რომ ეს პროცესები დღემდე გრძელდება. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, თბილისის მახლობლად აღმოაჩინეს დაახლოებით 16 მილიარდი კუბური მეტრი მოცულობის გაზის საბადო, რაც საკმაოდ მისასალმებელია. Am კუთხით მუშაობს საქართველოში ლიცენზიანტი კომპანია, არის ასეთი Block Energy, საკმაოდ ცნობილი კომპანია, რომლის აქციები ლონდონის ბირჟაზეა განთავსებული შეფასების. Აქ აღსანიშნავია ის, რომ ჩვენ რადგან მთლიანად 100%-ით ფაქტიურად უცხოურ გაზზე ვართ დამოკიდებული, ეს მნიშვნელოვანი კაპიტალი და შენაძენი იქნება ქვეყნისთვის გარკვეული პერიოდის შემდეგ. Ამას თავის ტექნოლოგიური პროცესი ჭირდება გადამუშავებას, იქ ვერტიკალური გაბურვა იქნება საჭირო, ჰორიზონტალური და ასე შემდეგ. Მაგრამ კონკრეტულად, რადგანაც საბადო არსებობს, ეს მნიშვნელოვანი შენაძენი იქნება ქვეყნისთვის. Აქვე საჭიროა ხშირად გვეკითხებიან და აღვნიშნოთ თქვენი მაყურებლებისთვის, რომ საქართველო ჯერ კიდევ 70-იანი წლებიდან აწარმოებდა გაზის მოპოვებას. ბევრს ვერ წარმოუდგენია 1970 წლიდან. Იყო ასეთი საბადო სამგორი პატარძეულის 80-იან წლებში, მერე მას დაემატა რუსთავის საბადო და მთლიანობაში ამ პერიოდში დაახლოებით 80-დან 85 წლამდე საქართველო მოიპოვებდა 300 მილიონ კუბ მეტრი მოცულობის გაზს წარმოიდგინეთ. Რო შევადაროთ დაახლოებით საქართველოს ამჟამად ჭირდება 2.5-2.7 მილიარდი კუბი. ესე 300 მილიონს მოიპოვებდა ჯერ კიდევ 85 წლამდე. Ამჟამადაც ხდება გაზის მოპოვება, ესე ცოტა საზოგადოებისთვის ცოტა უცხოა, არიციან. დაახლოებით 9-10 მილიონ კუბს ეხლაც მოვიპოვებ ჩვენ. რაც დაახლოებით 0.1 რაღაც პროცენტი, 1%-იც არ არის იმისა, რაც ჩვენ გჭირდება. Თუ ამ საბადოს მიმართულებით თქვა წავა მუშაობა, ამაში ჩვენ უცხოელი პარტნიორები გვეხმარებიან, მათ შორის ევროკავშირის შესაბამისი სტრუქტურებიც და როდის დაიწყება ამის მოპოვება, ცოტა რთული საქმეა ამ ეტაპზე. მაგრამ რადგან საბადო არსებობს, ეს უკვე მნიშვნელოვან შენაძენს წარმოადგენს ქვეყნისთვის. Რაც მნიშვნელოვანი ხელის შემწყობ იქნება ეკონომიკის განვითარების მიმართულებით. Ეს დაზოგავს ასევე, რადგან ჩვენ იმპორტზე ვართ გაზის კუთხით დამოკიდებული, უცხოური ვალუტის გადინების კუთხით მნიშვნელოვანი აქტივია. Ანუ ჩვენ ნაწილი ჩვენი გაზი გვექნება, თუ ამ კუთხით წავა პროგრესულად მუშაობა, ნაწილი თლათ ჩვენი იმით ვერ დაკმაყოფილდება და იმდენი რესურსი არ გაგვაჩნდება. გამომდინარე აქედან, ნამდვილად მისასალმებელია და წარმატება უნდა უსრულოთ იმ კომპანიასაც და შესაბამის სამთავრობო სტრუქტურებს, რომ ამ მიმართულებით გააქტიუროს მუშაობა, რათა ქვეყანა 100%-ით უცხოურ გაზზე არ იყოს დამოკიდებული. ეკონომისტი მიიჩნევს, რომ აღნიშნული სიახლე შესაძლოა სამომავლო პერსპექტივებში გახდეს ბიძგი გაზის ტარიფი დადებითად შეიცვალოს და მასზე ფასი შემცირდეს. საბადო აღმოჩნდეს უკვე პერსპექტივაში ქმნის იმის საშუალებას, რომ ჩანაცვლება მოხდება ეტაპობრივად უცხოური გაზით. ეს პროცენტულად ვარ, ჩვენ თქვა 100%-ით ვერ მოვახდეთ თქვა უცხოური გაზის ჩანაცვლებას ადგილობრივი. ეს მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იქნება იმისათვის, რომ ის ტარიფი, რაც არსებობს გაზის პერსპექტივაში, თქვა მას შემდეგ, რაც მოხდება მის მოპოვება, ტარიფს იმოქმედებს დადებითად. Უნდა შეამცირო პერსპექტივაში, ანუ ამჟამად გაზის მოპოვებას, როდესაც ვახდეთ ჩვენ და ჩვენ ვიცით, გაზი ჩვენ გჭირდება ძირითადად მოსახლეობა არის მოხმარებელი, საწარმო და დაწესებულებები, ასევე თბოელექტროსადგური. ამ კუთხით ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება როგორც საწარმო დაწესებულებებისთვის, ასევე საწარმოების და ორგანიზაციების და კერძო პირებისათვის. მე სხვათაშორის ოპტიმისტურად ვარ განწყობილი ამ მიმართულებით. 16 მილიარდი მეტრ კუბი ბუნებრივი აირი საქართველოს თითქმის 8 წლის მოხმარების ტოლია, თუმცა მისი მოპოვება არც ისე მარტივია და ტექნიკურ სირთულეებთან არის დაკავშირებული.